NATO, when it comes to Euro-Atlantic, and the support that we get, the information that we get. Participate in NATO week before. The floor is yours. Განხილული იქნება ნატო საქართველოს ორხრივ თუ მრავალხრივ თანამშრომლობის ფარგლებში ძირითადი პერსპექტივები, ასევე ბატონ ჯეიმს საპატურაისთან ერთად, რომელსაც ყოველთვის მივესალმებით საქართველოში, კვლავ განვიხილავთ მომავალი ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს, ეგრეთ წოდებული ნაკის ვიზიტს ჩვენს ქვეყანაში, რომელიც შედგება ახლო მომავალში. საქართველომ მიაღწია სტაბილურ, უწყვეტ პროგრესს, რაც გულისხმობს რეფორმების გატარებას და ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში წვლილი შეტანას, ნატოსთან დაახლოებას. სასიამოვნოა, რომ ახალი მთავრობა აგრძელებს ამ კუთხით ძველი მთავრობის მიერ დაწყებულ რეფორმებს სხვადასხვა მიმართულებით. ასევე მოხარული ვარ, რომ ახალმა მთავრობამ წინ წამოწია ის თემები, რაც წინა მთავრობას გამორჩა და კვლავ განაგრძობს რეფორმებს. კარგია, რომ ნატოს კენსტრის მიმართ ქვეყანაში თანხმობა არსებობს და ეს პარლამენტმა დაამტკიცა, როდესაც გადაწყვეტილება მიიღო. ნატო საქართველოს მიმართ ერთგული რჩება. ძალაშია ბუქარესტის გადაწყვეტილება, რომ საქართველო ალიანსის წევრი გახდება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველო გააგრძელოს სწორი გზით სვლა ნატოში გაწევრიანების გზაზე და ვიაროთ ისე, რომ ჩვენმა მოქმედებებმა და ქვეყნის შიგნით განვითარებულმა პროცესებმა ხელი არ შეუშალოს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას.